საქართველოში დღეს 5.9 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა მოხდა. მიწისძვრის ეპიცენტრი შავ ზღვაში საქართველოს სანაპირო ზოლიდან 46 კილომეტრში მდებარეობდა. მიწისქვეშა ბიძგები 17 საათსა და 31 წუთზე დაფიქსირდა. ყევა განსაკუთრებით იგრძნობოდა დასავლეთ საქართველოში, ასევე თბილისშიც. ქობულეთსა და ხელვაჩაურში რამდენიმე სახლის კედლები ჩამოენგრა, სოფელ ქვედაგან თიაჩი კი რამდენიმე სახლის კედლები გაიბზარა. დაშავებულთა შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. ფოჩი საგანგებო სიტუაციების შტაბი არის შექმნილი, მაგრამ დახმარებისათვის ჯერ არავის მიუმართავს. და ბოლო ინფორმაცია მივიღეთ ბათუმიდან, სადაც სახლი ჩამოინგრა. არიან თუ არა დაშავებულები? თეონა ბაკურაძე ისაუბრებს პირდაპირ ეთერში ბათუმიდან. თეონა, გისმენთ. დიახ, მიწისძვრამ ნგრევა გამოიწვია აჭარაშიც, კერძოდ ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის სოფელ განთიადში 4 სახლი დაიბზარა, მათ შორის წუწუნავების და ფარტენაძეების სახლი განსაკუთრებით მძიმე მდგომარეობაშია. მე ახლა ოპერატორს ვთხოვ კადრში გაჩვენოთ ეს სახლები. წუწუნავების სახლის უკანა კედელი სრულად ჩამოინგრა, ფარტენაძეების სახლი კი, სახლის ნახევარი კი დაინგრა. ადგილზე იმყოფებოდნენ აჭარის მთავრობის აპარატის ადმინისტრაციის უფროსი ირაკლი ჭეიშვილი, ჭეიშვილი, ასევე ხელვაჩაურის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე მალხაზ ფარტენაძე. აქვე იყო გარემოს დაცვის სამმართველოს უფროსი. როგორც ირაკლი ჭეიშვილმა ჩვენთან საუბრისას განაცხადა, ხვალდაში იქმნება სპეციალური კომისია, რომელიც ზარალს დაითვლის და ამ ოჯახებზე გაიცემა კომპენსაცია. ფარტენაძების და წუწუნავების ოჯახი დღეს ღამეს მეზობლებთან გაათევენ. დიდი მადლობა ბათუმიდან, თეონა ბაკურაძე საუბრობდა.